სადღესასწაულოდ სხვა სუფრებს ტრადიციულად ალკოჰოლურის გარდა გაზიანი სასმელებიც ამშვენებს. Limonadis, Coca-Cola-sa da sva gaziani sasmelebis iseve rogorc mineraluri tsqlebis garashe supra tsarmoudgenelia. Tavari aris is rom khvinisa tu arqis moqvarulebi khshirat alkoholur sasmels gaziansats ki aqoleben. Es ki zalyan mavnebelia. Tkvilda gazian sasmelebshi shemavali nakhshirojangi zler aghizianebs kuchis lorzomangars. Shedegat alkoholi upro strafat sheitsoveba da trobats bevrat upro adre vitardeba vidre kholot alkoholuri sasmelis dalevisas. Მეორე მნიშვნელოვანი მომენტი ის არის, რომ გაზიან სასმელებში შემავალი დანამატები, ეგრეთ წოდებული დამოკიდებულების აღმძვრელი სპეციალური კომპონენტები, ეთილის სპირტთან კომბინაციაში უფრო სწრაფად და ეფექტურად რთავენ მექანიზმს, რაც უფრო მეტ სვამ მით მეტი გინდა. Gaziani sasmelis paralelurat alkoholis smis dros am ukanasqnelzats izrdeba motkhomnileba. Adamenis upro met alkohols mirtvebs da met gazian sasmelsats aqoleps. Tu im dghit simtsvalis gartulebebs gadaurcha, meore dghis mdzime simptomebit datvirtuli bakhusi garantirebuli aqs. Bakhusis tanmkhlebi autaneli simptomebi khshirat soret sasmelebis aghrebis shedegia. Kholot alkoholuri sasmelis dalevis shemdeg aseti mtsaprat gamokhatuli simptomebi ar vitardeba. კიდევ უფრო მძიმე დაისახება ადამიანის ორგანიზმზე ალკოჰოლურ სასმელებზე კოფეინისა და სხვა მატონიზებელი ნივთიერებების შემცველი ენერგეტიკული სასმელების მიყოლება. ეს კომბინაცია იწვევს არტერიული წნევის მომატებას, თავის ტვინის სისხლძარღვების სპაზმს, თირკმელების ფუნქციის დარღვევას, არიტმიასა და ზოგჯერ კრუნჩხვევის განვითარებასაც კი. ალკოჰოლისა და ენერგეტიკული სასმელების აღრევა განსაკუთრებით საშიშია გულ-სისხლძარღვთა სისტემის პრობლემების მქონე პირთათვის. იზრდება მიოკარდიუმის ინფარქტისა და ინსულტის განვითარების რისკი. ასე რომ თუ გადაწყვეტილი გაქვთ ღვინის ან არყის მით სიამოვნების მიღება, ნუ მიაყოლებთ მას გაზიან სასმელებს, ალკოჰოლი დამოუკიდებლად მიირთვით.